სამართო დავის ხარჯები ასევე არის დიდი, ხანდახან დავის საგნის 40%-ს აღემატება, რაც რა თქმა უნდა რთულია. ხშირად არის შემთხვევები, როდესაც დავა შეიძლება გადაწყდეს 2-3 წელიწადში და შედეგი დათქმობის მიუხედავად მაინც არ იქონიოს ისეთი ზეგმოქმედება ბიზნეს განვითარებაზე, ვინაიდან უკვე ესა თუ ის ბიზნესი გაკოტრებულია. არ უნდა მოხდეს კოსმეტიკური რეფორმის განხორციელება, არამედ ძირეული და მნიშვნელოვანი შედეგები უნდა დაიდოს, რაც დადებითად ასევე იმოქმედებს საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებაზე და ინვესტიციების შემოდებაზე, რაც ზოგადად ქვეყნისთვისაც კარგია და თითოეული მოქალაქისთვის.